ღამე იყო. ცაზე უამრავი ვარსკვლავი ანათებდა. ბაჭო იწვა თავის მყუდრო საწოლში, მაგრამ სულ არ ეძინებოდა. სიხარულისგან გული ძალიან სწრაფად უცემდა და ვერ ისვენებდა. ხვალ ხომ მისი დაბადების დღე იყო. დაბადების დღე ხომ ჯადოსნური დღეა, ხო და ბაჭოსაც ერთი სული ჰქონდა, როდის გათენდებოდა და დადგებოდა მისი ჯადოსნური დღე. ამდენ ფიქრში ბოლოს მაინც ტკბილად ჩაეძინა. იქნებ სიზმარშიც თავისი დაბადების დღე დაესიზმრა, ვინ იცის. და აი როგორც იქნა გათენდა. თბილი და კაშკაშა მზე ამობწყინდა ცისკაბადონზე. ბაჭომ გაიღვიძა და რას ხედავს? მთელი სახლი ფერად-ფერადი ბუშტებით არის მორთული. დედა და მამა თურმე მთელი ღამე ემზადებოდნენ მის გასახარებლად. მაინც როგორი ჯადოსნური დღეა დაბადების დღე არა? შენთვის ღამის გათენებაც კი არავის ეზარება. ბაჭო სიხარულისგან ბრწყინავდა და ახლა ისხად არჩენოდა, თავის მეგობრებს დალოდებოდა. ბაჭოს მეგობრები, კუდა, ბელო და პაკო თბილელეთის სათამაშოების მაღაზიაში იყვნენ. ისინი ათვალიერებდნენ სათამაშოებს და ფიქრობდნენ, ვითი გაეხარებინათ იუბილარი ბაჭო. უცებ კუდამ ფერადი ფრანი დაინახა და თქვა: მეგობრებო, მე ვიცი რომ ბაჭო ოცნებობს ფრანზე. მოდით, ვუყიდოთ და გავახაროთ. მეგობრები ასეც მოიქცნენ. ლამაზად შეფუთეს ფერადი ფრანი და საკუთარი არჩევანით კმაყოფილნი ბაჭოს სახლისაკენ გაუდგნენ გზას. ბაჭო, დაბადების დღეს გილოცავთ. ჩაეხუტნენ მეგობრები ბაჭოს და საჩუქარი გადასცეს. ბაჭომ მადლობა გადაუხადა მეგობრებს და შინ მიიპატიჟა ისინი. მათმა საჩუქარმა ბაჭო ძალიან გაახარა. ბაჭოს დედიკოს უამრავი გემრიელობა მოემზადებინა. სახლში ისეთი სურნელი ტრიალებდა. მეგობრები სუფრას მიუსხდნენ, გემრიელად მიირთვეს და ძალიან ბევრი ციხალისეს. საღამოს ძილის წინ ბაჭო დედიკოს ეუბნებოდა: ერთი სული მაქვს, როდის გათენდება, რომ ხვალ მწვანე მინდორში წავიდე და ჩემი ფერადი ფრანი ცაში ავაფრინო. ის ხომ ამაზე ძალიან დიდი ხანია რაც ოცნებობდა. დილით ბაჭო უცნობმა ხმამ გააღვიძა. მე არ მინდა ცაში აფრენა. მეშინია, ძალიან მეშინია. ფრანო, ნუ თუ შენ ლაპარაკობ? გაოცდა ბაჭო და დაინახა, რომ ფრანს ძალიან მოეწყინა. მე არ მინდა ცაში აფრენა მეთქი, გაიმეორა ფრანმა. მეშინია. კი, მაგრამ ფრანო, რისი გეშინია? კითხა ბაჭომ. რისი და სიმაღლის. ძალიან მეშინია სიმაღლის და გთხოვ, არ გამაფრინო ცაში რა. კიდევ ერთხელ გაიმეორა სასოწარკვეთილმა ფრანმა. ის ძალიან მოწყენილი და შეშინებული იყო. შიშმა ხომ სწორედ ასე იცის, ისე წაგიყვანს მოწყენილ ფიქრებში, ვერც კი მიხვდები. ბაჭო ჩაფიქრდა, მას ხომ ასე ძალიან უნდოდა ფრანის ცაში აფრენა, მაგრამ ახლა თავისი სურვილი სულ დაავიწყდა და პატარა ფრანი ძალიან შეეცოდა. ბევრი იფიქრა თუ ცოტა, გადაწყვიტა ფრანი ჭიამაია მიმისთან წაეყვანა. ჭიამაია მიმი თბილელეთელი ჭიამაია იყო. პირველად როცა ფრენის დრო დაუდგა, მასაც ძალიან ეშინოდა ცაში აფრენის. დედა და მამა ამხნევებდნენ, რას აღარ ეუბნებოდნენ, მაგრამ მას მაინც არ უნდოდა ცაში აფრენა, რადგან ძალიან ეშინოდა. მშობლებმა გადაწყვიტეს მიმი შიშების ფერიასთან წაეყვანათ. იმ დღის მერე მიმი თავის შიშს დაუმეგობრდა და ცაში აფრენაც გაბედა. ახლა კი მიმის ფრენა ყველაფერზე მეტად უყვარდა. ბაჭო და ფრანი ესტუმრნენ მიმის. ბაჭომ გააცნო ისინი ერთმანეთს. მიმიმ გაამხნევა ფრანი და უთხრა, რომ ადრე მასაც ზუსტად ასე ეშინოდა ცაში აფრენის. შიშების ფერია ჩემი ძველი მეგობარია. მე გეტყვით ყველაფერს, რაც მან მასწავლა, მაგრამ მაინც ჯობია პირადად გაგაცნოთ ის. თქვა მიმიმ და ბაჭო და ფრანი შიშების ფერიასთან წაიყვანა. თბილელეთში ერთი პატარა, იასამნისფერი სახლი იდგა. სწორედ იქ ცხოვრობდა შიშების ფერია, რომელსაც ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზი თმა ჰქონდა. მისი თმა ახალდაკრეფილი იასამნის სურნელით იყო გაჟღენთილი და იასამნისფრად ღაჟღაჟებდა. შიშების ფერია შეეგება სტუმრებს. მიმი ჩაეხუტა მას.
რამდენი ხანია აღარ ყოფილხარ ჩემთან, მიმი? რა მოხდა, აბა? რისთვის მოხვედით? რამ შეგაწუხათ? გაუღიმა ფერიამ მიმის. ესენი ჩემი მეგობრები არიან, ბაჭო და ფრანი. ფრანს სიმაღლის ეშინია და ცაში ამიტომ არ უნდა აფრენა. ამიტომ მას შენი დახმარება სჭირდება, ფერია. უთხრა მიმიმ. ფერიამ ღიმილით შეხედა ფრანს და კითხა. რატომ გეშინია, ფრანო? იცი, შიში არც ცუდია და არც კარგი. შენ იმიტომ გეშინია, რომ ალბათ არასოდეს აფრენილ ხარ და ფრენა შენთვის უცხოა, არა? ესე იგი, რადგან არ გიფრენია, გონია რომ აფრენა, ამიტომ არის საშიში? ხო, ფერია, მე ძალიან მეშინია. მაღლა რომ ავფრინდე, ალბათ გული ამომივარდება. ამის წარმოდგენაც კი არ მინდა, თქვა სასოწარკვეთილმა ფრანმა. ფერიამ გაიღიმა და უთხრა მას. დამშვიდდი, პატარა ფრანო. იცი, შიშების სამყარო ძალიან საინტერესოა. ნეტავს საიდან ან რატომ გაჩნდა ეს შენი შიში, არ გაინტერესებს? კი, მაგრამ რატომ უნდა მაინტერესებდეს ჩემი შიში საიდან გაჩნდა? იკითხა გაოცებულმა ფრანმა. თუ ეს დაგაინტერესებს, დაფიქრდები, მიიღებ შენს შიშს, დაუმეგობრდები მას და სწორედ მაშინ გაბედავ აფრენას და აღარც არაფრის შეგეშინდება, თქვა ფერიამ. და ეგ როგორ დავუმეგობრდა ისეთ რამეს, რისიც მეშინია? გაოცებას ვერ მალავდა ფრანი. როცა იგრძნობ, რომ გეშინია, სწორედ იმ მომენტში კითხე საკუთარ თავს. მეშინია, მაგრამ იქნებ ცაში ისეთი რამ მელოდება, რაც ჩემს ცხოვრებას ჯადოსნურად აქცევს. ფრანი ჩაფიქრდა. ბაჭო და მიმიც ჩაფიქრებულები იყვნენ. ახლა ჩვენი წასვლის დროა, თორემ საცაა დაღამდება, თქვა ბაჭო. მათ მადლობა გადაუხადეს შიშების ფერიას და მიმისთან ერთად შინ გამოეშურნენ. გზაში მიმი უთხრა ფრანს. ფრანო, მე მჯერა შენი და წარმატებებს გისურვებ შიშის დამარცხებაში. თავიდან შეიძლება ცოტათი რთულად მოგეჩვენოს ეს ამბავი, მაგრამ ყოველთვის გახსოვდეს ის, რაც შიშების ფერიამ დაგარიგა. ბაჭოც დაგეხმარება ამაში. იცოდე, შენ ყველაფერი შეგიძლია. ისინი ერთმანეთს გამოემშვიდობდნენ. თბილელეთიდან შორს, მაღლა ცაში, ერთი ფუმფულა ღრუბელი ცხოვრობდა, რომელიც მეგობარს ეძებდა, მაგრამ ვერსად პოულობდა. მასთან თამაში არც ერთ ღრუბელს არ უნდოდა. ხოდა ამის გამო ღრუბელი სულ მოწყენილი იყო ხოლმე. თუმცა გულის სიღრმეში მას მაინც ჰქონდა იმედი, რომ დადგებოდა დღე, მზიანი და ნათელი, როცა მასაც ეყოლებოდა ნამდვილი მეგობარი, ვისთან ერთადაც ბევრს ითამაშებდა. ფრანი და ბაჭო შინ დაბრუნდნენ. მეორე დღეს ბაჭომ ფრანი მწვანე მინდორში წაიყვანა. დღეიდან აქ ყოველდღე მოვალთ და ვივარჯიშებთ იმაში, თუ როდის დაუმეგობრდები შენ შიშს და როდის გაბედავ აფრენას, უთხრა ბაჭომ ფრანს. მართლაც, ბაჭო და ფრანი ყოველდღე დადიოდნენ მწვანე მინდორში. ფრანი ძალიან დიდი ხანი მაინც ვერ ბედავდა აფრენას, მაგრამ ბაჭო მას არაფერს აძალებდა. მიუხედავად იმისა, რომ მისი ოცნება იყო ფრანის ცაში გაფრენა. ის მას არ იგებდა, ახსენებდა ყველაფერს, რაც შიშების ფერია მასწავლა და ასე გადიოდა დრო. და აი დადგა დღეც, როცა ფრანმა გაბედა და ბაჭოს უთხრა. ბაჭო, დღეს ვიგრძენი, რომ მე ისევ მეშინია, მაგრამ ჩემში შეძლიერი უკვე ჩემი სურვილია, სურვილი ცაში აფრენის. ძალიან მაინტერესებს რა ხდება იქ. იცი, მე მგონი მე ჩემ შიშს დავუმეგობრდი. ბაჭოს გაუხარდა ფრანის სიმამაცე და მიხვდა, რომ დადგა დღე, როცა თვითონაც აიხდენდა დიდი ხნის ოცნებას. გახარებულმა ბაჭომ ფრანი ცაში ააფრინა. ფრანი აიჭრა ზემოთ, მიმოიხედა, დააკვირდა და მიხვდა, რომ იქიდან ყველაფერი კიდევ უფრო ლამაზი ჩანდა. მას შიშნარევი სიხარულით უცემდა გული. მოულოდნელად ფრანი სწორედ იმ მხარეს მიფრინდა, სადაც მოწყენილი ღრუბელი ცხოვრობდა. ხოდა ღრუბელი და ფრანი ერთმანეთს შეხვდნენ. შენ ვინ ხარ და აქ რა გინდა? კითხა ღრუბელმა, ოდნავ დაბნეული, მაგრამ ცნობის მოყარე ხმით. მე ფრანი ვარ, მშვიდად უპასუხა ფრანმა.
ღრუბელმა ხმადაბლა ჩაიჩურჩულა. იქნები ჩემი მეგობარი? მე ძალიან მინდა მეგობარი მყავდეს. კი, ვიქნები, უთხრა ფრანმა. ღრუბელს თვალები გაუბწყინდა. რა კარგია, როცა შენ აქ ამოფრინდები, მე ნამდვილი მეგობარივით სულ დაგელოდები ხოლმე. ღრუბელი და ფრანი ერთად იცინოდნენ. ისინი ისე თავისუფლად და გულწრფელად ხალისობდნენ, თითქოს მთელიცა მათი იყო. გადიოდა დღეები. ბაჭო ამჩნევდა, რომ როცა მინდორში იყვნენ და ფრანის მიწაზე ჩამოსვლის დრო დგებოდა, ის ძალიან მოიწყენდა ხოლმე. ბაჭო მიხვდა, ის ადგილი, სადაც ადრე ფრანს აფრენა ძალიან ეშინოდა, ახლა მისთვის ყველაზე საყვარელი ადგილი გამხდარიყო. ხო და ბაჭომ მართალია ძალიან ეძნელებოდა, მაგრამ მაინც გადაწყვიტა ფრანი ცაში გაეშვა. ფრანო, გონი დრო დადგა, რომ წახვიდე იქ, სადაც შენი ნამდვილი სახლია, უთხრა ბაჭომ. ხედავ ადრე როგორ გეშინოდა იქ აფრენის, ახლა კი იქ შენი საყვარელი მეგობარი გელის. მე მიხარია შენი სიხარული. მართალია მეც ძალიან მინდა ჩემთან დარჩე, მაგრამ შენთვის როგორც აჯობებს ისე მოვიქცეთ. გაფრინდი, გათავისუფლდი, გალაღდი, თავს გაუფრთხილდი და სულ გახსოვდეს, შენ განსაკუთრებული ფრანი ხარ. მე შენ არასოდეს დაგივიწყებ, თქვა ბაჭომ და ნაზად გაუშვა ხელი ფრანს. ფრანი გამოემშვიდობა ბაჭოს, ლაღა დაფრინდა მაღლაცაში და უსასრულობაში გადაიკარგა. მას ხომ იქ ფუმფულა ღრუბელი ელოდა, რომელიც სულაც აღარ იყო მოწყენილი. ახლა მისი საყვარელი საქმიანობა ფრანთან ერთად სიცილი და თამაში იყო. და მაინც რა კარგია, როცა ვიღაცის გულში სიყვარულით სახლდები, სამუდამო ადგილს იკავებ. და იცი, რაც არ უნდათ რო გავიდეს, ეს სიყვარული არ გაქრება, რადგან ის ძალიან ნამდვილი და ძალიან ახლობელია. ჭირი არსად, ხინი აქა, ქატო არსად, ფქვილი აქა.